ამერიკის და ევროპის უნივერსიტეტებში, როგორც ბაკალავრიატში, ასევე მაგისტრატურაში უნივერსიტეტები გვახდევინებენ application fees, ანუ განაცხადის გაგზავნის მოსაკრებელს. იმისათვის, რომ გავითავისუფლოთ თავი ამ მოსაკრებელისგან, ზოგიერთ უნივერსიტეტს აქვს ძალიან კარგი პოლიტიკა, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაესწროთ საინფორმაციო სესიას, ანუ როდესაც უნივერსიტეტი ამა თუ იმ პროგრამასთან დაკავშირებით, ან ზოგადად კოლეჯთან დაკავშირებით საინფორმაციო სესიას მართავს, დაესწრებით ამ სესიას და სესიის ბოლოს აუცილებლად მოგაწოდიან კოდს, რომელიც შეგიძლიათ შეიყვანოთ და აღარ გადაიხადოთ მოსაკრებელი. ეს მოსაკრებელი საშუალოდ არის 50, 70, ზოგჯერ 150 დოლარი ან ევრო და მათგან თავის გათავისუფლება საკმაოდ დიდ შეღავათს მოგვცემს. ასევე მეორე შესაძლებლობა არის მისწეროთ უნივერსიტეტს და აუხსნათ მდგომარეობა საქართველოში, ეხლა ზოგადად ეკონომიკური ზრდა არისო კი იძახიან ციფრებით და ფურცლებზე, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა ამ კრიზისმა, პოლიტიკურმა კრიზისმა შექმნა ეკონომიკური კრიზისი, ეს შეგიძლიათ აუხსნათ, მისწეროთ და დიდი ალბათობით ისინი გაგათავისუფლებენ ამ მოსაკრებელისგან. კომენტარებში გამიზიარეთ კიდევ თუ გაქვთ კითხვები..